შოთანუსთაველი სახელმწიფო უნივერსიტეტის საერთაშორისო კონფერენციას მასპინძლობს მთარგმნელი და თარგმანმცოდნეობა ევროინტეგრაციის კონტექსტში. საკეთსაუცხოურ გამოცდილებას ქართველი მთარგმნელები გაეცნობიან. კონფერენციას ევროკომისიის წარმომადგენლები ესწრებიან. მხარების შეხვედრისას ევროპული სამაგისტრო პროგრამების დანერგვას და ევროპულ უნივერსიტეტებთან პარტნიორობის საკითხსაც განიხილავენ. საერთაშორისო კონფერენციაზე ქართველი, ინგლისელი, ბელგიელი, უნგრელი და ავსტრიელი ექსპერტები მოხსენებებს წარმოადგენენ ისეთ საკითხებზე, როგორიცაა თარჯიმანთა მომზადება, მთარგმნელობითი ცენტრის საქმიანობის გაცნობა და პროგრამული უზრუნველყოფა. კონფერენციას შოთანუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტისა და აჭარის განათლების სამინისტროს ორგანიზებით იმართება. თარგმანმცოდნეობა როგორც დამოუკიდებელი პროფესია და დამოუკიდებელი დარგი სამეცნიერო ძალიან კარგად ვითარდება. ჩვენ ბინადრობთ გამოცდილების გაზიარება, ახალი სამაგისტრო პროგრამების შემუშავება ევროკომისიის დახმარებით, რა საკვირველია, იმიტომ რომ თარგმანი დღეს როგორც პროფესია ძალიან დიდი მოთხოვნით სარგებლობს ევროპაში,